მოგესალმებით მეგობრებო. ცოტა ჭუჭყიანი მანქანა გუშინ სამაშველოზე იყო. თუმცა თავის საქმე გააკეთა. მოკლედ დღეს გვექნება პატარა გასვლა თბილისის შემოგარენში. განახებთ ერთ საინტერესო მარშრუტს, სადაც თქვენ შეგიძლიათ ხოლმე წახვიდეთ არც თუ ისე ბოლომზე მომზადებული მანქანით. ან თითქმის ტოკი მანქანა ამ მარშრუტს უპრობლემოდ გაივლის. ნახავთ, საინტერესო გზა არის, საინტერესო ხედებია და მე მგონი მოგეწოდებათ. აკოც მოვიდა თავისი ჰაილუქსით და დღეს გვექნება მარშრუტი ნაფეტრები მსხალდიდი, საკმაოდ საინტერესო მარშრუტია. როგორც გითხარით, სტოკი მანქანით წამოსვლა შეიძლება და ნახავთ მოკლედ საშუალებას. დავიძურებით ეხლა ვართ მაღლივთან დაახლოებით, ამოვხვიეთ ნაფეტრებისკენ. ნაფეტრების გზას რო გავუყვებით, მე რეალი გადასახვევი მარცხნივ მარშრუტს დაუდებთ კომენტარებში, ვინმე სამოსოთ თუ მოგინდებათ რომ ნახოთ როგორ მოხვიდეთ. ავედით ციგარო. ავედით. ეთქვით დღევანდელი ჩვენი მანქანების შესახებ. ჩემი მანქანა ყველას კარგად ცნობილია, Mitsubishi Pajero 3.0 33-იან Toyota MT საბურავებზე. აკოს მანქანა არის Hilux-ი, 2.5 turbo დიზელი, 31-იან Kumhos AT საბურავებზე. აი აქ იყო ასახავი, მაგრამ რაღაც მიწაა დაყრილი და ეს შესასვლელი რატომღაც აღარ გამოდგება. აბა ნახოთ წინ თუ იპოვით რამეს. სანამ შევუყვებით უფრო რთულ გზებს, მანამდე ვამოწმებთ წნევას და დაუშვებთ საბურავებს, რომ უფრო კომფორტულად ვიაროთ. გაითვალისწინეთ თქვენს რჩევა, შეგიძლიათ ესეთი დამშვები მოწყობილობები იყიდოთ. ძალიან მარტივი რაღაცებია, წნევის საღამია და ეს დამშვები თავი არის. სადღაც 1.5-ზე დაშვება, ბევრად მეტ კომფორტს მოგცემთ სიარულისას და უფრო კარგად ივლის მანქანა. ვინაიდან სტანდარტული ასასვლელი გადაღობილი იყო, ქვიშა იყო დაგრული, მოგვიწია შემოვლითი გზის პოვნა, სადაც საკმაოდ რთული აღმართი იყო ასაველი, თუმცა ორივე მანქანამ წარმატებით შეუძლიათ ასვლა. მე კი უფრო გამიადვილი და აკოს მანქანაზე ვფიქრობდი თუ არ გაუჭირდებოდა, თუმცა მანაც წარმატებით შეძლო ასვლა. ვიდეოში ნახავთ. მოკლედ სტანდარტული ამოსასვლელი კი ნახეთ. ქვაყრილი იყო, ნახეთ შემოვლითი გზა და ნახოთ ახლა თუ ამოვა Hilux მე უკვე ავედი. მოდის. კარგი აღმართია, ახლა ვიდეოში ეს არ ვიცი რამდენად გამოჩნდება. მოდის. თითქოს ავიდა. მოკლედ თქვენს სტანდარტული მანქანით ჩვეულებრივად შეძლებთ ამოსვლას, აი ესეთი აღმართი. ეს არის პირველი დაბრკოლება, რომელიც ამ გზაზე შეგვხვდა. შემოვლითი გზიდან გადმოსვლის მერე ცოტა დიაგონალიანი გადასასვლელი იყო იმ გზაზე, რითიც უნდა ავსულიყავით მსხალდიდისკენ. საინტერესო მომენტი არის ის, რომ ამ გადასასვლელზე გადასვლა გამიჭირდა მე, ანუ დიაგონალი ავიკიდე, თუმცა კუთხე შედარებით ცუდი კუთხით შევედი და ამიტომ გამიჭირდა, მე გავასწორე და უფრო გაუმარტივდა მანქანას გადასვლა. თუმცა აკოს Hilux-მა ამ ადგილას ბევრად მარტივად გადაიარა ყველანაირი პრობლემის გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ მას არანაირი დამხმარე სისტემა არ აქვს, არც ბლოკირება, არც ტრეკშენი, არც არაფერი. გავაგრძელებთ გზა მსხალდიდისკენ. ვიდეოშიც კარგად ჩანს, რომ გზა საკმაოდ მარტივია. სწორედ ამიტომ ავირჩიეთ ეს მარშრუტი, რომ თქვენცაც გვენახებინათ თბილისთან ახლომახლოს, რაც შეიძლება სტანდარტული მანქანებით გავლა. ზევით ცოტა უფრო რთულდება გზა, დანარჩენს ვიდეოში ნახავთ, იქნება კარგი კადრები.
ეს არის მეორე შედარებით რთული დაბრკოლება, ასე ვთქვათ. პატარა მდინარის გადალახვა მოგიწევთ აქ. თუმცა, ასე ვგამოვდები, სერიოზული არაფერია და ნებისმიერმა სტანდარტულმა ჯიპმა, რომელსაც დამადაბლებელი გადაცემა აქვს, წესით ყველანაირი პრობლემის გარეშე უნდა გადალახოს. ამ მომენტიდან გვევიწყებთ ზევით ასვლას. ავდივართ საბოლოო ჯამში საკმაოდ მაღლა, ზღვის დონიდან დაახლოებით 1300 მეტრზე. ხედები შესანიშნავი არის გზად, თუმცა გზის სირთულეც რაც უფრო ავდივართ, ნელ-ნელა უფრო მატულობს. ძირითადად არის ნაშალი კლდე, სადაც გაითვალისწინეთ, რომ გაუფრთხილეთ თქვენ საბურავებს, რომ არ გაჭრათ და რაიმე პრობლემები არ შეგექმნათ. ასევე კარგი იქნება თუ ამ მარშრუტზე გექნება თან საკუთარი საბურავის დაზიანების შემთხვევაში, რომ ადგილზე შეცვალოთ და არ მოგიწიოთ დიდი ხანი ვინმეს დასახმარებლად გლობთ. პირველი გაჩერება გზაზე, კარგი ხედები არის გამტოვებაც არ გვინდოდა, შესაბამისად გავჩერდით რამდენიმე წუთით, მანქანებით დავასვენეთ დიდი ხანი აღმართზე სიარულის შემდეგ და რამდენიმე წუთში უკვე გავაგრძელეთ ისევ ზევით სვლა. ამასობაში როგორც გეუბნებოდით, გზა ნელ-ნელა რთულდება, ეს არის მესამე დაბრკოლება, რომელიც შეხვდებათ ამ გზაზე შედარებით სირთულეებიდან, რომელიც გამოირჩევა. შემდეგი დაბრკოლება, სადაც უფრო დიაგონალებია. საინტერესო არის, როგორ გადადის ამ დიაგონალებზე ჩემი მანქანა და აკუს ჰაილუქსი. ჩემი მანქანა საერთოდ არ გაუჭირდა, რაც საკმაოდ გასაკვირია, იმიტომ რომ საერთოდ არ აქვს მანქანას ხოდები, ვინაიდან გიტარებიანია. ხოლო აკუს მანქანა, რომელიც უკან დამოკიდებულ ხიდზე, ამ ბალკაზე ვერ გადავიდა თავდაპირველად, დაეკიდა დიაგონალებზე და მერე უფრო მეტი ინერციით შეძლო ამ დაბრკოლების გადასვლა. მორიგი
დაბრკოლება, აქაც კარგი დიაგონალებია, აქაც შეგვიძლია დავუკვირდეთ, თუ ჩემ მანქანას როგორ უფრო უადვილდება დიაგონალებზე გადასვლა, ვიდრე აკოს Hilux, რაც თავდაპირველად პრინციპში სხვანაირად იყო პირველ დიაგონალზე Hilux-მა ბევრად კარგად გადაიარა, ვიდრე ჩემმა მანქანამ. შესაბამისად, ალეციას. რა რითია გამოწვეული ეს ყველაფერი ვერ გეტყვით, მაგრამ ასე ხდება. ტრაექტორის შეცვლის შემდეგ Hilux-მა ეს მონაკვეთი უფრო მარტივად აიარა. გავჩერდით. წავიპიკნიკებთ, ცოტა დავისვენებთ და გავაგრძელებთ მე გზას. სხვათა შორის ძალიან კარგი ადგილია საპიკნიკეთ ოჯახთან ერთად წამოსასვლელად. სუფთა ჰაერი, კარგი ხედები, ბუნება, ჭრილი, რა ვიცი, მეტი რა გინდათ. ნელ-ნელა უახლოვდებით ბოლო წერტილს, ამოვიდეთ უკვე საკმაოდ მაღლა. ბოლო მონაკვეთში არის ტყის ნაწილი გასავლელი, რომელსაც ნახავთ შემდგომ ვიდეოებში. და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ტრასით შეძლებთ თბილისში დაბრუნებას. ეს არის სულ ბოლო მონაკვეთი, რის შემდეგაც უკვე გზა უერთდება ასვალტს. აქ ცოტა ტალახიანი მონაკვეთია. თუ თქვენი მანქანა სტანდარტული ზომის საბურავებზე არის, ეცადეთ რომ რამენაირად გვერდიდან უაროთ ამ ადგილს, იმიტომ რომ შესაძლებელია არ იყოს კლირენსი და უბრალოდ ასე ვთქვათ დაჯდეს მუცელზე. რატოსაც მე გამოსვლა გაგიჭირდებათ.
გაგიჩეთ. მოვედით ესაა მარშრუტის ბოლო. ტრადიციულად ახლა დავბერავთ საბურავებს და დავეშვებით აქედან უკვე ჩვეულებრივი ასფალტის გზა არის, რომელიც საბოლოოდ მუხაწყეროში შედის და ლისის თავზე ჩავართ. მარშრუტის დეტალებს დავდებთ კომენტარებში, საინტერესო მარშრუტია სტოკი მანქანებისთვის. მადლობა გიხდით ყურებისთვის, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დააკომენტარეთ, დაალაიქეთ, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ მოგწეროთ.